ორიდან 8 სულამდე საქონელი, მათი შესაბამისი კვება და მიღებული ბიომასა და რაც მთავარია შრომა. მხოლოდ ეს არის საჭირო იმისთვის, რომ 24 საათიანი გაზმომზრაგება გქონდეთ თანაც უფასოდ. გამოგონება კი ბახველ ფერმერს ეკუთვნის, თუმცა თენეიშვილების ოჯახს მხოლოდ უფასო გაზი არ აქვთ. მათ ეზოში კივის პლანტაციები ხარობს და მიკროჩაის გადამამუშავებელი ქარხანაც მოქმედებს. ამ საინტერესო და იდეებით სავსე პიროვნების შესახებ კი უფრო დეტალურად ტელეკომპანია გურიის ჟურნალისტები მოგიყვებიან. დავით თენეიშვილი გურიის ერთ-ერთ უძველეს და ულამაზეს სოფელ ბახში ცხოვრობს. იგი 2004 წელს საქართველოში საუკეთესო ფერმერად აღიარეს. დავითი ალტერნატიული ენერგიის საკითხებზე თითქმის 20 წელია მუშაობს. პირველი მიკროდანადგარი, რომელიც ენერგიას გამოიმუშავებდა, სწორედ 20 წლის წინათ შექმნა. თუმცა მისი როგორც ბუნებით მაძიებელი ადამიანის შესაძლებლობები და სურვილები მუდმივად განახლებისკენ, ახლის ძიებისკენ მიისწრაფოდა. დავით სურვილები მალე რეალობად ექცა. Там Софлио банкის დახმარებით ახალი პროექტებიც გამოჩნდა. დავითის შექმნილი უმარტივესი დანადგარი, რომელიც ალტერნატიულ აირს გამოიმუშავებს, სამოქმედოდ 2-დან 8 სულამდე საქონელს საჭიროებს. თენეიშვილის ოჯახს ამ დანადგარის წყალობით უკვე მრავალი წელია 24 საათიანი გაზმომზრაგება აქვს. ჩვენ შეგვიძლია 60% სოფლის მოსახლეობის გათბეს ამ გაზით და 60%-მა ადამიანმა 7 კუბამეტრ ნახევარი 8 კუბამეტრი შეშა დაზოგოს ყოველწლიურად და გარემოს თვალსაზრისით ერთ ასეთ პატარა ბიოგაზის დანადგარს შეუძლია ემისიების თვალსაზრისით რომ მავნებლობა ბუნებაში ერთი წლის მანძილზე რომ დავთვალოთ 10 ტონა ემისიის ასე ვთქვათ CO2-ის შემცირება შეუძლია რაც ერთი ოჯახიდან ერთი მეურნეობიდან სასიკეთო საქმეა. დავით თენეიშვილი სამოქალაქო აქტივობითაც გამორჩეული პიროვნებაა. მრავალი წელია სხვადასხვა პროგრამებში მონაწილეობს. დღემდე დადის საქართველოს მაღალმთიან სოფლებში და ხალხს ასწავლის თუ როგორ შექმნან დენის წყაროები. დანადგარებმა, რომ ალტერნატიული ენერგია გამოიმუშაოს, მის ასამოქმედებლად მსხვილფეხა პირუტყვია საჭირო. მას კი შესაბამისი კვება სჭირდება, რომ ბიომასა შეგროვდეს. ამ მხრივაც ნოვატორია ბახველი ფერმერი. მან აჭარაში სტუმრობისას მიაკვლია ბალახის ჯიშს. ლაიგრას, რომელიც ზამთარ-ზაფხულ მარანწვანია, თუ კი მას მუდმივ მორწყვის რეჟიმში აყოფებ. მთელი წლის მანძილზე გარდა თოვლისა ითიბება და უზარმაზარი ეფექტები ახლავს ამას იმ კუთხით, რომ ეს ბიომეურნეობაში, ბიომეცხოველეობაში საუკეთესო პირობა არის ხარდაჭერისთვის. ასევე დავით თენეიშვილი გახლავთ ერთ-ერთი პირველთაგანი გურიის რეგიონში, ვინც მის კარმიდამოში ჩამომავალ პატარა ნაკადულზე მიკროჰესი ააგო. ამ ჰესის წყალობით კი ოჯახს ელექტროენერგია მუდმივად მიეწოდება. 2006 წლის დეკემბერში დავით თენეიშვილს სახლში მაშინდელი ეკონომიკის მინისტრი გიორგი არველაძე ეწვია. რო დაინახა, რომ მე მქონდა საკუთარი ბიოგაზი, საკუთარი ასე ვთქვათ გესი და მიმართულება მქონდა ბიომეურნეობის, მთხოვა რომ ესე იგი შეგვექმნა ჩვენ ეკონომიკის სამინისტროში პატარა სამართველო, რომელიც მოემსახურებოდა ყველა იმ გამოგონებას, ყველა იმ ინიციატივას, ყველა იმ ასე ვთქვათ წამოწყებას, რომელიც არა ტრადიციულ ენერგეტიკაზე იყო დაფუძნებული. წამოწყება ყოველთვის კარგია, მაგრამ მეგრე ყურადღება რაღაცნაირად ნელდება. დავითი უკვე ერთი წელია მშობლიურ კუთხეს და მშობლიურ სოფელს დაუბრუნდა. მან ბიოლოგიურ მეცნიერებათა ასოციაცია ელკანასა და ბრიტანეთის საელჩოს ფინანსური მხარდაჭერით მიკროჩაის გადამამუშავებელი ქარხანა შექმნა. ქარხანა, რომელიც მაღალ ეკოლოგიურ პროდუქციას უშვებს. თენეიშვილის კარმინამოში ასევე დიდი ადგილი სასათბურე მეურნეობასაც უკავია, სადაც ბუნებრივი სასუქით გაჯერებული პროდუქცია მოდის. დავით ფერმერული მეურნეობის წარმოებაში გვერდში მეგობრები უდგანან. ისინი თვლიან, რომ დათო უშრეტი იდეებითა და პროექტებით სასეკიდობანია, რომელსაც გამოყენება სჭირდება. მუშაობ ჩემს მეგობართან, დათო თენეიშვილთან ერთად. დათო აწვდის, გვაწვდის უფრო ზოგადად და გვეუბნება, რომ აი ასე უნდა გავკეთეთ, ასე უნდა გავკეთეთ. აკეთებს კივის მას ნერგებს გამოყავს, სათფური გააკეთა წელს კიდე და ჩაის მიკროფაბრიკა აქვს აშენებული მისი ძალებით, მისი ხარჯებით და ალბათ არ ცე ასეთი ადამიანი რომ იყოს სოფელში სულ მცირე ერთი 5-6
ალბათ თითმის სოფლის ნახევარი მოსახლეობა დასაქმებულა. დავითმა და მისმა ოჯახმა იმდენი შეძლო, რომ 90-იან წლებში, როცა საქართველო გარდამავალ პერიოდში იყო, ეკონომიკურად არ გასჭირვებიათ. პირიქით სხვას ეხმარებოდნენ, ეხმარებიან დღესაც. და მინ იცის, იქნებ ახლაც იდეების კიდობანი გონებაში რამდენ ახალ პროექტს თუ წამოწყებას ამ წუთშიაც ამუშავებს. ნიჭიერი გამომგონებელი და მეცნიერი, ეს შეფასება 20 წლის დათო აკოპიებ კი ევროპაში დაიმსახურა. მანამდე არაერთი უნიკალური იდეა სოფელ კახაჩში განახორციელა. საქართველოში ჩატარებულ საერთაშორისო კონკურსებში იგი ყოველთვის პირველ ადგილს იკავებდა. მიუხედავად ამისა, ტექნიკური უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტს სწავლის საფასურის გადახდა დღეს თავად უწევს. იდეების რეალიზებას კი უსახსრობის გამო ვერ ახერხებს. რამდენად აქცევს ყურადღებას ნიჭიერ სტუდენტს სახელმწიფო და რა წარმატებული გამოგონებები აქვს დათო აკოპიას ზუგდიდიდან ჩვენი კორესპონდენტების სიუჟეტი. პირველი წარმატება 14 წლის ასაკში მოიპოვა, როცა სამართავი ნავი გააკეთა. მას სხვა გამოგონებები მოჰყვა და სულ მალე დათო აკოპიას, როგორც ნიჭიერი გამოგონებისა და აღიარებული მეცნიერის სახელი ევროპის არხებს ესტატრიალდა. ერთხელ საერთაშორისო კონკურსზე გავედი, სადაც წასვლა ვერ მოახერხე, მაგრამ მესამე ადგილი მაინც აიღო ჩემმა პროექტმა. ხოლო საქართველოში რაც ჩატარდა საერთაშორისო კონკურსები, ყველგან პირველი ადგილი მქონდა. ამ წარმატებამდე დათომ საინტერესო გზა გაიარა. მონაწილეობას იღებდა თბილისში, ნორჩ მეცნიერთა და გამომგონებელთა მეხუთე საერთაშორისო ოლიმპიადაზე, სადაც პირველი ადგილის მფლობელი გახდა. შემდეგ იყო გადაცემა იდეა, ფული და ერთი შანსი, საიდან მიღებული დაფინანსებითაც მცის ენერგიაზე მომუშავე აკუმულატორები შექმნა. დათოს ჰქონდა პატარაობიდან მისწრაფება გამოგონებისადმი. ერთი ჭანჭიკიც რო ენახა ქუჩაში, იმასაც არ დააგდებდა, ყველაფერი მოქონდა სახლში და რაღაც განსხვავებული რო იყო ბავშვი, რაღაც მონაცემები, ამას ვამჩნევდით. ის რომ სულ პატარა ჭანჭიკსაც არ იმეტებდა გადასაგდებად, გასაკვირი არცაა. დედამისმა მისი რამდენიმე ჯერ განუხორციელებელი იდეის მაკეტი გვაჩვენა. ყველა რომ ქარხნები ამტროვენ თხილს და მე თხილის ნაჭუჭი ჩება ისე მოხმარების გარეშე და იმას მოსახლეობა იყენებს შეშის მაგივრად და ის მოუხერხებელია რომ ჩაყარო ფეთში რაღაცა და ეს აპარატი ნეხავს მას შეშის ბლოკებად და უფრო ადვილი რო იყოს გამოსაყენებლად იმისთვის შექმნა ეს. სოფელ კახაჩში ცხელი წყლის პრობლემა 5 წელია აღარდგას. 2005 წელს დათო მთის მიმართულებით მოძრავი წყლის გამაცხელებელი გამოიგონა. თუმცა იდეა დარჩებოდა რომ არა მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული კონკურსი. სწორედ აქ გამარჯვების შემდეგ აშენდა სოფელში აბანო და სილამაზის სალონი, სადაც წყალი მზის ენერგიით ცხელდება. უამინდობის დროს კი თხილის ნაჭუჭს იყენებენ. ძალიან კვაყოფილი ვართ იმითი, რაც გაკეთდა ჩვენ სოფელში. ეს დათოს დამსახურებაა, მითუმეტეს იმითი, რომ ეს მზის საშუალებით თბება და სოფლის მოსახლეობისთვისაც ხელმისაწვდომია. დიდი კმაყოფილი ვართ. ძალიან კარგი იქნება თუ სხვა პროექტებიც იქნება ამდაგვარი ჩვენ სოფელში. როცა უამინდობა და განსაკუთრებით ზამთრის პირობებში, როცა მზე არ ანათებს და ეს ამისი ის არის, მაშინ ვიყენებთ თხილის ნაჭუჭს და ესეც ხელმისაწვდომია და საკმაოდ სახერხებელია მოსახლეობისათვის. დღეს დათო ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო-გეოლოგიური ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტია. ის ფასიანზე სწავლობს და თბილისში, ნათესავების ბინაში ცხოვრობს. თუმცა იდეები კვლავაც უხებს, რომელთა განხორციელებაც ფინანსებთანაა დაკავშირებული. მქონდა სხვის ტალღებზე მომუშავე ელექტროსადგურის პროექტიც. ამის განხორციელება ცოტა რთული იყო, დიდ ფინანსებთან იყო დაკავშირებული და ამიტომ სპონსორი არ გამოუჩნდა. აკოპია საკუთარი გამოგონებების დაპატენტების სურვილიც აქვს, თუმცა მათ მიმართ დაინტერესება ჯერ არ ყოფილა. მანამ სანამ მისი შესაძლებლობებისადმი ყურადღებას გამოიჩენენ, დათო სწავლაზეა გადართული და ახალი აღმოჩენებისთვის აღარც არის.